თითოეულ ქრისტიანულ ტაძარს თავისი საკუთარი განსაკუთრებული ისტორია აქვს. ტაძრის ისტორია კი ქვეყნის ისტორიაცაა, ამიტომ ყოველი ეკლესია საკუთარი ამბით თავადაა ისტორიის მთხრობელი. თავისი განსაკუთრებული ისტორია აქვს მცხეთაში, წმინდა სტეფანე პირველმოწამის სახელზე აგებულ ანტიოქიის მონასტერსაც. ჩვენმა წინაპრებმა მცხეთის უძველეს ტაძრებს აღმოსავლეთის წმინდა ადგილების სახელები უწოდეს. იერუსალიმი, ბეთლემი, გოლგოთა, თაბორი, მტკვარი იორდანე დაღიქმებოდა. მტკვრისა და არაგვის შესართავთან ქართველი ერის ნათლობის ადგილას აგებული სტეფანე პირველწოდებულის სახელობის ეკლესია ანტიოქიად მოიხსენიებოდა. მეოთხე საუკუნეში მეფე მირიანის თხოვნით კონსტანტინე დიდმა იოანე ეპისკოპოსი გამოგზავნა ქართველი ერის ნათლისღების წესის შესასრულებლად. ეს იყო ადამიანი, რომელიც ნიკეის საეკლესიო კრებაზე 325 წელს არჩეულ იქნა ანტიოქიის პატრიარქად. ამის გამო საქართველოს ეკლესიაც ანტიოქიის ეპარქიას მიათვალეს. შესაძლოა სწორედ ამ გარემოების გამო დაუკავშირდა ქართველი ერის ნათლობის ადგილი ანტიოქიას. ქართლის ცხოვრება მცხეთის სტეფან წმინდის ამშენებლად პირველი ქართველი მოწამე მეფის მირდატ მეოთხის ძეს ვახტანგ გორგასლის პაპას არჩილს მოიხსენიებს. ვახუშტი ბატონიშვილი წერს, რომ არჩილი იყო ფრიად მორწმუნე და მამატებელი ეკლესიათა. ისტორიული წყაროების მიხედვით აღაშენა ეკლესია სტეფანწმინდისა მცხეთას კართაზე და არაგვისათა, სადა იყვნენ კოშკნი, მტკიცენი, საბრძოლონი, რომელნი მასვე აღაშენეს. არაგვის პირას ქრისტეს სადიდებლად აგებული ტაძარი მცხეთის აღმოსავლეთ კარს იცავდა. მერვე საუკუნეში მურომბოს შემოსევებისას ანტიოქიის ეკლესია მთლიანად გადამწვარა. ტაძრის კედლებს დღემდე შემორჩა დამწვრობის კვალი. მომდევნო საუკუნეში ანტიოქია საფუძვლიანად შეუკეთებიათ. მე-19 საუკუნის დასაწყისში ანტიოქიის ტაძარი ჯერ კიდევ მოქმედი ყოფილა. გერმანელი მოგზაური მორის ვაგნერი ცნობებში საქართველოს შესახებ წერს. მთის წვერზე, საიდანაც კაცს თვალწინეშლება საუცხოო სანახაობა, მტკვრისა და არაგვის ნაპირებზე დგას ნახევრად დანგრეული ძველი ეკლესია, რომელშიც ამ საუკუნის დასაწყისში ღვთისმსახურებას მისდევდნენ. მისი სახელია სტეფანწმინდა. ქართლის ცხოვრებაში წერია, რომ არქილ მეფემ, ვახტანგ გორგასლის პაპამ და დიდებულებმა კარს არაგვისას აღაშენეს ეკლესია სტეფანწმინდისა. ეს არის პირველი სტეფანწმინდას წოდებული ტაძარი. მანამდე აქ იყო მცხეთის ერთ-ერთი კარიბჭე. აქედან მდინარეზე იყო გზა, მდინარით შემოდიოდნენ მცხეთაში. აღსანიშნავია, რომ ისტორიკოსები წერენ, რომ პირველად ასურელი მამებიც თურმე აქ შემოვიდნენ, ევლავიოს კათოლიკოსი აქ შეხვდათ და დაბანაკდნენ ამ ადგილზე. სახელწოდება ანტიოქია ადგილმა თვითონ მიიღო მეოთხე საუკუნეშივე. აქ მოღვაწეობდა ანტიოქიის პატრიარქის ნაცვალი იჯდა, სანამ ჩვენ გვეყოლებოდა კათოლიკოს პატრიარქი. და უცხოეთიდან შემოსული მოღვაწეებიც, მამებიც ყოველთვის შემოდიოდნენ ამ ადგილზე და აქ ჩერდებოდნენ. ანტიოქია არაგვის პირას მაღალ კლდეზე იდგა. მეოცე საუკუნის პირველ ნახევარში ჰესის მშენებლობისას არაგვის ხელოვნურად დაგუბების შედეგად ტაძარს სამი მხრიდან მდინარე შემოერტყა. მოგვიანებით არაგვს კალაპოტი შეუცვალეს, რის შედეგადაც ანტიოქიის მიმდებარე ტერიტორია დაჭაობდა. მეოცე საუკუნეში ტაძრის ირგვლივ ხელოვნური მიწაყრილი გაკეთდა. დასავლეთის მხარე გალავნით და თაღოვანი შესასვლელით შემოისხუდა. ამავე პერიოდში ტაძარი მოიხატა. აქ იყო ნათლობის ადგილი, პირველი ნათლობის ადგილი, ზუსტად სადაც ჩვენ დგევართ ახლა. აქ მტკვარი და არაგვი უერთდებოდა ერთმანეთს.
ჰესის მშენებლობის პერიოდში მდინარეებს შეუცვალეს კალაპოტი და აქ დარჩა ხეობა და შემდეგ შეივსო მიწით. აქ ნაოსნობის ცენტრი იყო, ბაზა. უკვე ისინი ქსოვანები არიან, ადამიანები, რომლებიც იხსენებენ, რომ აი პირდაპირ ტაძრის ძირში ჩადიოდა მდინარე არაგვი და აი სახურავებიდან რომ ბავშვობაშიო აქ ყვებოდიო ნავების მისადგომი იყო. ესე გადააკეთეს საბჭოთა ეპოქაში ეს ტაძრის ტერიტორია. მოსახლეები ცხოვრობდნენ ეზოში. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით 2002 წელს სტეფანე წმინდის ტაძართან ამოქმედდა წმინდა სტეფანე პირველმოწამის დედათა მონასტერი, რომელიც სამთავროს წმინდა ნინოს დედათა მონასტრის მეტოქიონია. წმინდა სტეფანე პირველმოწამის ხსენება და ტაძრის დღესასწაული წელიწადში ორჯერ, 9 იანვარსა და 15 აგვისტოს აღინიშნება.